აგრძელებს ალბას შედგენილი ამოცანების ამოსნის სტრატეგიას. ამჯერად ვისაუბრებთ მესამე ტიპის ამოცანების ამოსნას. კერძოდ, ამოცანებზე უცნობის ონაზე ორი სხვაობით. წინა შემთხვევის მსგავსად, აქაც ვატარებთ სათანადო მოსამზადებელ მუშაობას. ამიტომ სასურველია შევთავაზოთ ამოცანა კითხვები შედარებით რთული ტიპის მარტივი ამოცანები, სადაც უნდა გავარკვიოთ რა წარმოადგენს სხვაობა ორ სიდიდეს შორის. კერძოდ, თქვათ ასეთი ამოცანაა: იყინეს ერთი ფასის ხუთი უჯრებიანი და რვა ცალხაზიანი რეული, რომ რეულები გადაიხადეს მე. პასუხი იქნება ცალხაზიანში. რატომ ცალხაზიანი მეტი იყიდეს? რამდენ ცალხაზიანში გადაიხადეს იმდენივე, რამდენიც უჯრებიანში? ხუთში. კიდევ რამდენი ცალხაზიანი იყიდეს? დამატებით სამი. ან ასეთი მაგალითად: იყიდეს ხუთი ერთი ფასის ცალხაზიანი და უჯრებიანი რვა. ცალხაზიანი იყიდეს სამით მეტი ვიდრე უჯრებიანი და გადაიხადეს 15 თეთრით მეტი რაღი და ერთი რვეული. სათანადო ანალიზით მოსწავლეების ყურადღებას ვამახვილებთ იმაზე, რომ ცალხაზიანი იყიდეს იმდენივე, რაც უჯრებიანი და კიდევ სამ. ამასთან ერთად, ცალხაზიანში გადაიხადეს იმდენი, რაც უჯრებიანში და კიდევ 15 თეთრი. აქედან გამომდინარეობს, რომ სამ რვეულში გადაიხადეს 15 თეთრი. ანუ ერთი რვეულის ფასი ჩვენ გაგშივიძე გავიგოთ შემდეგი გამოსახულებით. 15-ისა და 3-ის განაყოფით მივიღებთ 5 თეთრს. მომდევნო მუშაობა მიმდინარეობს წინა შემთხვევის ანალოგიურად. ანუ ჩვენ თავასობთ ორი ამოცანის ამოსნას. ანუ ერთი ეს იქნება მეოთხე პროპორციული სპოვნაზე და მეორე შესაბამისად უცნობის პოვნაზე ორი სხვაობა. თქვა ასეთი ამოცანაა. ცხრილში არის წარმოდგენილი ასეთი ამოცანები. ფასი არის ორივე შემთხვევაში მუდმივი, რაოდენობა მოცემულია 2 და ღირებულება ერთ შემთხვევაში პირველ ამოცანაში არის 30 ლარი, მეორე კითხვის ნიშანი, ანუ არ ვიცით, და მეორე ამოცანის გრაფაში წერია, რომ პირველი 10 ლარით მეტია ვიდრე მეორე. ამ სქემის მიხედვით ვადგენთ ამოცანებს. პირველი ასეთია: იყიდეს ერთი ფასის 6 და 4 მეტრი სიგრძის ორი ნაჭერი. პირველში გადაიხადეს 30 ლარი, რამდენი გადაიხადეს მეორე ნაჭერში? მეორე ამოცანა ასე ჟღერს: იყიდეს ერთი ფასის 6 და 4 მეტრი სიგრძის ორი ნაჭერი. პირველში გადაიხადეს 10 ლარით მეტი, რამდენი გადაიხადეს თითოეულ ნაჭერში? სასურველია მოსწავლეებს შევთავაზოთ სათანადო ილუსტრაცია. ანუ შეიძლება შევთავაზოთ აი ესეთი ორი ზოლი სხვადასხვა ფერის და თავისთავად ცხადია სათანადო დაგრადოირებული. ანუ ერთი იქნება 6 ნაკვეთისგან შემდგარი, ხოლო მეორე კიდე 4 ნაკვეთისგან. ამ ნახატიდან თვალთ ჩანს ის სხვაობა, რომელიც მითითებულია ამოცანებში. ყველა შესასრულებელი გამოანგარიშება უნდა განხორციელდეს შესაბამისი კომენტარით. კერძოდ, იმისათვის რომ გავიგოთ 1 მეტრის ფასი, საჭიროა პირველი ნაჭრის ღირებულება, ანუ 30 ლარი, გავყოთ მის სიგრძეზე, ანუ რაოდენობაზე 6-ზე და მიღებული შედეგი 5 ლარი, ანუ ფასი გავამრავლოთ მეორე ნაჭრის სიგრძეზე, ანუ რაოდენობაზე 6 მეტრი და მივიღებთ მეორე ნაჭრის ღირებულებას, ეს გახლავთ 20 ლარი. ახლა მეორე ამოცანა. ჯერ გავიგებთ 1 მეტრის ფასს. ამისათვის ჯერ უნდა გავიგოთ ნაჭრების სიგრძეებს შორის სხვაობა. ანუ 6-ისა და 4-ის სხვაობა გახლავთ 2. ამის შემდეგ, როგორც ვიცით,
پاستر شویس خواباریس آتی لاری ای ام خواباس گاوغوت راودنو بطا انو سیگزیتا شویس خوابازه ez gaxlavs 2 da mashdami 10-sa da 2-s ganaqopi mogtsems 5-s. Amit chven davadgent bas da bolos miqebu shedeks sati taot gavamrovit satanado sigzeebze, jer x gavamrovit 5-se da miqebt 30-s, shemdeg 4-s gavamrovit 5-se da miqebt 20-s. Da asakvile miqebuli shedegebi izrevian amotsanis pasus. Ну, თავისთავად ცხადია, უნარის გამკვიდრების მიზნით მოსწავლეებს ამოახსენებენ ამოცანების მთელ სერიას. კარგ შედეგს იძლევა აგრეთვე ერთი და იგივე მონაცემები, სხვადასხვა ტიპის ამოცანების შედგენა, მათი შეგდგომი ამოხსნა. მეოთხე ტიპის ამოცანებში, ანუ ამოცანებში მოძრაობაზე, გვხვდება ისეთი სიდიდეები, როგორიცაა მანძილი, დრო და სიჩქარე. აქ ყურადღების ღირსია ის მომენტი, რომ დასახელებული სიდიდეები განიხილება კომპლექსში. თავიდან მოსამზადებელ ეტაპზე, პრაქტიკულ მაგალითზე დაბნობით მოსწავლეებს ვაცნობ სხვადასხვა სხეულის მოძრაობის თავისებურებებს. კერძოდ, ცხოვრებისეულ მაგალითებზე დაბნობით ისინი ასკვნიან, რომ სხეულები ერთმანეთის მიმართ შეიძლება მოძრაობდნენ თარხვდენილი ერთმანეთის შესახვედრად ან საპირისპირო მიმართულებით. ამასთან ერთად მათი სიჩქარე შეიძლება იყოს როგორც ერთნაირი, ისე განსხვავებული. გარდა ამისა, დროის განსხვავებულ ინტერვალში სხვადასხვა სხეული განსხვავებულ მანძილს გაივლის აუცილებლად. დასაწყისში დაკვირვება ხორციელდება გარისამყაროში მოძრავ ობიექტებს. ესენია: მანქანა, ცხენი, ადამიანი, ცხოველები სხვადასხვა, რომელთა მოძრაობასაც გამოსახავთ სქემატურად სხვადასხვა პირობითი ნიშნების დახმარებით. კერძოდ, ობიექტის მიერ გავლილი მანძილის სიგრძეს გამოსახავთ მონაკვეთ მოძრაობის მიმართულებას ისრებით. მოძრაობის საწყის, საბოლოო და საკვანძო წერტილი გამოსახავთ ხაზებით, ან დროშებით, მოკლე ვერტიკალური ხაზებით და აღნიშნავთ სათანადო ასოები. როგორც წესი, ძირითადად ესენი არიან ლათინური ასოები. შეიძლება იყოს დიდი, შეიძლება პატარა. სიჩქარის გაცნობისას ბიზა შეწონილია ეზოში ან დარბაში დავხაზოთ შეკრული 10 მეტრიანი ბილიკი, რომელიც დაყოფილი იქნება 1 მეტრის სიგრძის ზოლებად. მასწავლეები 10 წამის განმავლობაში გაატარებს მოსწავლეებს აღნიშნულ ბილიკზე და ისინი აღმოაჩინენ, რომ თითეული მათგანი გაივლის განსხვავებულ მანძილს, ანუ დროის ერთეულში 10 წამში სხვადასხვა მოსწავლე სხვადასხვა მანძილს დაფარავს, ანუ განავითარებს სხვადასხვა სიჩქარეს. ამ ახალი სიდიდის კარგად გააზრებისათვის მასწავლებელს დავაზოს მაგალითებს გარესამყაროდან. მაგალითად, შევადაროთ ერთმანეთს კუ, ცხვარი და ირემი. ამოჩნდება, რომ კუ ყველაზე ნელა მოძრაობს, ხოლო ირემი ყველაზე სწრაფი. ამასთან ერთად, ცხვარი კუზე სწრაფია, მაგრამ ირემზე ნელია. დასხმას შესაბამისი გვექნება. რაც უფრო მეტია სხეულის მოძრაობის სიჩქარე, მით მეტია მის მიერ გავლილი მანძილი დროის ერთეულში. ესე იგი, ადგილი აქვს პირდაპირ პროპორციულ დამოკიდებულ. ამდენად, ამ ამოცანების ამოხსნის სწავლების მეთოდიკაც იქნება პროპორციულ სიდიდეებიანი ამოცანების ამოხსნის მეთოდიკის ანალოგია. დასაწყისში ამოსახსნელად ვთავაზობთ მარტივ ამოცანებს, რომლებშიც მოსწავლეები ადგენენ შემდეგ კავშირებს. მაგალითად, თუ ცნობილია გავლილი მანძილი და მოძრაობის დრო, სათანადო გაყოფით გავიგებთ სიჩქარეს. ანუ მაგალითად, თუ მორბენალმა 100 მეტრი გაერბინა 10 წამში, მან შეიძლება განავითაროს სიჩქარე 100 გაყოფილი 10-ზე უდრის 10 მეტრ წამში. ან მაგალითად, თუ ცნობილია მოძრაობის სიჩქარე და მოძრაობის დრო, მანძილს გავიგებთ სათანადო გამრავლებით. ანუ რა მანძილს გაივლის 60 კილომეტრის საათში სიჩქარით მიმავალი მანქანა 2 საათში. ამათე გავიგებთ 60-ისა და 2-ის ნამრავლით და აღმოაჩენთ, რომ 2 საათში მანქანა ასეთი სიჩქარით გაივლის 120 კილომეტრს. მესამე, თუ ცნობილია გავლილი მანძილი და მოძრაობის სიჩქარე, სათანადო გაყოფით გავიგებთ დროს. ანუ
ველოსიპედისტმა 120 კილომეტრიანი ტრასა თუ გაიარა საშუალო სიჩქარით 30 კილომეტრ საათში, მაშინ იგი აი ამ მანძილს დაფარავს 4 საათში. ანუ T ეს არის 120-ისა და 30-ის განაყოფის ტოლი და უთვის 4 საათს. ასეთი ტიპის ამოცანებზე გავარჯიშების შემდეგ მუშაობას ვიწყებთ შედგენილი ამოცანების ამოხსნაზე. აქ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ამოცანის პირობის მაქსიმალურ ილუსტრირებას, რითვისაც მრავლად ვიყინებთ ნახაზებს, ჩანახატებს, მაკეტებს და სხვას. ამასთან ერთად მოსწავლეებს უნდა ჩამოუყალიბოთ სწორი წარმოდგენა აღნიშნულ ამოცანებში წარმოდგენილი მოძრაობების შესახებ. კერძოდ, ნახოთ რამდენიმე ტიპიური შემთხვევა. თუ ორმა სხეულმა ერთდროულად დაიწყო მოძრაობა საპირისპირო მიმართულებით, საწყისი წერტილიდან, თითეული მათგანის მიერ გავლილ მანძილთა ჯამი მათი დაშორების ტოლია. ეხა მეორე, თუ ორი სხეული ერთდროულად იწყებს მოძრაობას ერთმანეთის მიმართულებით, შეხვედრამდე მათ მიერ გავლილი მანძილი ჯამი აი ამ საწყისი პუნქტებს შორის მანძილის ტოლი იქნება. და მესამე, თუ ორი სხეული ერთდროულად გამოვიდა საწყისი წერტილზე, მაშინ შეხვედრამდე თითოეული მათგანი გზაში დახარჯავს ერთი და იგივე დროს. ამ მუშაობისათვის მოსახერხებელია მოსწავლეებს მივცეთ შემდეგი ტიპის სავარჯიშოები. მაგალითად, ველოტრეკზე ერთმანეთის საპირისპიროდ სტარტი აიღო ველოსიპედისტმა და მოტოპროპოლელმა, რომელიც ორჯერ სწრაფად მოძრაობდა. რა სიგრძისაა ველოტრეკის წრე, თუ ველოსიპედისტმა შეხვედრამდე გაიარა 300 მეტრი? ან შემდეგი, ქალაქიდან სოფლისაკენ გამოვიდა მგზავრი. იმავე დროს სოფლიდან ქალაქისაკენ წამოვიდა ველოსიპედისტი, რომელმაც შეხვედრამდე იმოძრავა 40 წუთი. რამდენ ხანს მოძრაობა მგზავრი შეხვედრამდე? მესამე იყოს ასეთი: ველოტრეკზე ერთმანეთის საპირისპიროდ სტარტი აიღო ველოსიპედისტმა და მოტოპროპოლელმა, რომელიც ორჯერ სწრაფად მოძრაობდა. 20 წამის შემდეგ ისინი შეხვდნენ ერთმანეთს. რამდენ ხანს მოძრაობდა ველოსიპედისტი შეხვედრამდე? და მეოთხე: ორი ქალაქიდან ერთმანეთის შესახვედრად გამოვიდა ორი მანქანა. ისინი ერთმანეთს შეხვდნენ 3 საათის შემდეგ. რამდენ ხანს იყო თითოეული მათგანი გზაში? როგორც ხედავთ, ეს ამოცანები, აი ეს 4-ი ამოცანა დაეხმარება ბავშვებს გამოიყენონ აი ეს ტიპიური შემთხვევები რთული ამოცანების ამოხსნის დროს. ამოცანები მოძრაობას შეიძლება იყოს ყველა ადრეს დასახელებული ტიპის. ანუ ეს შეიძლება იყოს ამოცანა როგორც მეოთხე პროპორციული სპლანაზე, ისე პროპორციულ გაყოფაზე, ისე უცნობის სპლანაზე ორი სხვაობით. არ გაცვენდა.